რუსთაველმა მოცურავე რუსუდან გოგინაშვილმა ბატერფლაიში 26 წლის უკან დამყარებული რეკორდი გაიმეორა. მოცურავეს ფინიშამდე მისასვლელად 30 წამი და 70 მიასედი დასჭირდა. აღნიშნული რეკორდი 1999 წელს საქართველოს ნაკრების მოცურავემ ნელი სოზიმოვამ დაამყარა. საერთაშორისო ტურნირი, რომელშიც რუსთაველმა სპორტსმენმა წარმატებით იასპარეზა, დუბაიში გაიმართა და მასში მონაწილეობა 915 მოცურავემ მიიღო. ვიყავი დუბაიში საერთაშორისო შეჯიბრზე, 50 ბატერფლაიზე შევასრულე, გავიმეორე ფრთხილად რეკორდი 26 წლის შემდეგ და დანარჩენ დისტანციებში კიდევ რადიკალურად გავაუმჯობესა ჩემი შედეგები. 26 წლიანი პაუზის შემდეგ რუსუდან გოგინაშვილმა გაიმეორა საქართველოს რეკორდი 50 მეტრ ბატერფლაიზე, რითიც მოხარულები ვართ, ვამაყობ.